დღეს ვართ დინამოს თამაშზე და კრიპტოში გავაკეთე პროგნოზი რა, დინამოს მოგება. ეხლა კრიპტოს პლატფორმაზე დაემატა ქართული ლიგა, ქართული ჩემპიონატი და დინამოს მოგებაზე გავაკეთე პროგნოზი კრიპტოთი. მოკლედ, თან ამას უგულს შემატკივრებ და თან დინამოც ნახოთ, რას იზამს. დინამოს მაისურით ვარ. რას ფიქრობ, რომ მოიგებს დღეს? მე ვფიქრობ, რომ მოიგებს. მე ვფიქრობ, რომ მოიგებს და თან 3-1 მოიგებს რა, მე მასე მგონია. 3-1, მე ვფიქრობ 2-1. რაღაც ეგრე თამაშობს. უეჭველი გაუშვებს ერთ გოლს რა, მასე მგონია. ქეცბაია თამაშობს, რაღაც პატარა სხვაობებით იგებს. ჯერჯერობით. და სულ მგონი ის თამაშობს ხო, ანუ ორივეს რო გაქვს ისე იყო ყველა თამაში. კი. მე სპაერთან თუ სპაერთან, არა, სპაერთანაც გაიდა, გაუშვეს. და ცოტა ის იქნება მგონია რა, დაძაბული თამაში იქნება ცოტა. ხო, ახლა ცოტა ცუდი ამინდი დაგვემთხვა, მაგრამ მაინც მოვედით, ეხლა შევალთ და გამოყვევით ბოლომდე, ვიდეოს ბოლომდე და ნახოთ, რას იზამს დინამო თბილისთან. თორნიკე კვარაცხელიამაც შეიძლება ითამაშოს, მოკლედ ძალიან საინტერესო თამაში გამოვა წესი. სო რაღაც რაოდენობა ხალხი არის ქეცმა ბილეთებს. თავის ეშვება რა. ბილეთებზე. მაგე რიგში დგას ბილეთებში. ბილეთებთან ხალხი. შევდივართ ახლა, უკვე ვარჯიშობენ ფეხბურთელები. შეგიძლიათ ვაჩვენოთ. ჯერჯერობით ჩვენ და ნათესავები ვართ, ნახოთ კიდევ თუ მოვა ფეხბურთელების ნათესავები, კიდევ თუ მოვა ხალხი. და მოკლედ ახლა უკვე ვარჯიშობენ ბიჭები. როგორია აბა? კაი გარემო არის. თან ისა. სიმშვიდე ხალხია რა. ხო, სიმშვიდე არის და მაგრამ ტრადიციულად როგორც არის ხოლმე, მაგაზე მეტი ხალხი არის და თუ ესე დაინტერესება გაიზრდება, შესაბამისად საქართველოს ფეხბურთელს განვითარდება რა. ამიტომ მოდით მოედანზე და უგულს შემატკივროთ, რავი, ნებისმიერ გუნდს ქართულ სავარია ქართული ფეხბურთი განვითარდეს. დაიწყო თამაში. ეძბას თავით საგერ არის. რეალა. ყოფილ ეს ნოტია. სხვათა შორის არის ერთი 1000 კაცამდე არის. დინამოს ექიმი შევიდა მოედანზე, გამოდის ახლა. დინამოს ექიმის მე რატო გაჩერდი პაუზა იყო რა? ჩვენი ტიქტოკერა ფეხბურთელიც ყურდება, ჩვენი კოლეგა ყურდება და შემოვა. სხვათა შორის ფიზიკურად კარგ ფორმაში. არა, გოლები ვერ გააქვს ამ სეზონში. გოლია, გოლი. თორნიკე კვარაცხელიამ დაიწყო დახურება. ნახოთ აბა თუ შემოიყვანს. 2-0, 2-0. დასრულდა პირველი ტაიმი, დინამო იგებს 2-0-ს და ჩვენი კრიპტო ფსონიც მოკლედ ჯდება. და ასევე კრიპტოზე ვაჭრობა თუ გინდათ, L-Bank-ი, ასე შეგიძლიათ მოძებნოთ ბრაუზერში, გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც აქ ჩანს ეკრანზე და მიიღებთ 50% ფასდაკლებას საკომისიოს პლუს 20 დოლარს სავაჭრო თანხას დეპოზიტის გარეშე, მხოლოდ ვერიფიკაციაში. და კვარას დებიუტი, კვარა ჯუნიორის შემოვა ახლა მალე სტადიონზე. ციგ როგორც კი გადავარდება. ხალხი გულშემატკივრობს. ხვიჩა ძმა. თორნიკე კვარაცხელიას დებიუტი მართლაც გაიჩნდა. და შევა. მასავი შევიდა. აქ ითამაშობს ბართიშვილი, იქით კვარა ჯუნიორი, თორნიკე. ორი, ბართიშვილმა მიიღო ბურთი. კარგად თამაშობს. რაღაცა ახალი მესი. და კვარა დრიბლინგი. ნახეთ, მომავალი თამაში. მიეცი კვარა. ეგ არის უკვე თითქმის დასრულდა მატჩი. და 2-0 დინამო თორნიკე კვარაცხელიაც შემოვიდა და რაღაც 1-2 კაი დრიბლინგი ქონდა მოკლედ. ასე მოდით სტადიონზე ეთყობა რა. მოდით სტადიონზე ხო? მოვიდნენ სტადიონზე. სტადიონზე უნდა მოვიდნენ, რომ განვითარდეს ფეხბურთი. დიახ. დროებით და კიდევ შემოგთავაზებ ბლოგებს, ამიტომ გამოიწერეთ არც.